კიდევ ერთხელ მოგესალმებით პოსტივის საინფორმაციო სამსახური აგრძელებს თქვენთვის მუშაობას ახალ ამბებს ლევან წუწუნავა გაგაცნობს. გენერალური პროკურორი პარლამენტში გასული წლის საქმიანობის ანგარიშს წარადგენს გიორგი გვარაკიძე სამწუთებში იურიდიულ საკითხთა კომიტეტზე უსმენენ შემდეგ კი მოხსენებით პლენარულ სხდომაზე წარდგება. 218 გვერდიან დოკუმენტში ყურადღება გამახვილებულია უწყების მიერ 2025 წელს დანაშაულის პრევენციის გამოძიების ხარისხის გაუმჯობესებისა და დაზარალებულთა უფლებების დაცვის კუთხით მიღწეულ შედეგებზე. ანგარიშში საუბარია პროკურატურის პრიორიტეტებზეც, კერძოდ ისეთი დანაშაულების წინააღმდეგ მკაცრი პოლიტიკის გატარებაზე, როგორებიცაა უკანონო შემოსავლების ლეგალიზაცია, ნარკოტიკული დანაშაული, ტრეფიკინგი, არასრულწლოვანთა მიმართ ჩადენილი დანაშაული, ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობა, პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, ეკონომიკური დანაშაულები. შეგახსენებთ, რომ გენერალური პროკურორის რანგში ეს გიორგი გვარაკიძის პირველი ანგარიშია. მინდა შევეხო ცალკეული გავრცელებული, პრიორიტეტული და ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის წლიურ შედეგებს. როგორც აღნიშნე, ნარკოტიკული დანაშაული ყველაზე გავრცელებული დანაშაულების სათავეშია და პირველ ადგილს იკავებს დევნის დაწყების მაჩვენებლით. ქვეყნებს შორის ადამიანებისა და ტვირთების გადაადგილების გამარტივებამ და ორგანიზებული დანაშაულებრივი ქსელების გლობალიზაციამ ხელი შეუწყო ნარკოტიკული საშუალებების გავრცელებისა და ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების ზრდას. 2025 წელს გაიზარდა რეალიზატორების გამოვლენისა და მათი დანაშაულებრივი კავშირების გამოძიების პრაქტიკა, ხოლო დანაშაულებრივ ქსელში ჩართული ხელშემწყობი პირების მიმართ გატარდა მკაცრი სისხლის სამართლის პოლიტიკა. მინდა მოკლედ შევეხო ერთ-ერთ ყველაზე გავრცელებულ დანაშაულს, ოჯახურ დანაშაულს, სადაც ასევე უმეტესად ქალები ზარალდებიან. 2025 წელს ოჯახურ დანაშაულზე 4585 პირის მიმართ დავიწყეთ სისხლის სამართლებრივი დევნა. კვლავ მკაცრი იყო პროკურატურის პოლიტიკა, რაც გამოიხატებოდა ოჯახური დანაშაულის ჩამდენი 91%-ის მიმართ. ყველაზე მკაცრი აღკვეთის ღონისძიების მოთხოვნაში, რაც სასამართლოს მხრიდან დაკმაყოფილდა 62%-ის შემთხვევაში. ამ დანაშაულთან ბრძოლის ეფექტიანობა აქტიური პრევენციის გარეშე წარმოუდგენელია. წლის განმავლობაში მიმდინარეობდა ოჯახური დანაშაულის სისხლის სამართლის საქმეების მონიტორინგი, გაანალიზდა სასამართლოს პრაქტიკა და პრეცედენტული გადაწყვეტილებები, რომლის საფუძველზე გეგმავთ საგამოძიებო, საპროკურორო და სასამართლო პრაქტიკაში არსებული ტენდენციების შეფასებას, ხარვეზების აღმოფხვრას. მკვეთრად გავზარდეთ გამოვლენისა და სისხლის სამართლებრივი დევნის მაჩვენებელი. ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ შედეგიანი ბრძოლისთვის მნიშვნელოვანია მისი მმართველი რგოლის მიმართ მართლმსაჯულების დროული და უპირობო აღსრულება. პროკურატურა ქმედითად იყენებდა უწყებათა შორისი თანამშრომლობის მექანიზმებს ორგანიზებული დანაშაულის გამოვლენის, მის წინააღმდეგ ბრძოლის მეთოდების დანერგვისა და პოზიტიური გამოცდილების გაზიარებისთვის. მიგრაციული პროცესების ეფექტიანი მართვისა და უკანონო მიგრაციის წინააღმდეგ ბრძოლის გაძლიერების მიზნით პარლამენტში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ მომზადებულ საკანონმდებლო ცვლილებებზე მსჯელობა გრძელდება. კანონპროექტზე დეპუტატები დღეს მეორე მოსმენით მუხლობრივად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილესთან ერთად იმსჯელებენ. ცვლილებები ეხება სასწავლო ბინადრობის მიღებას, ასევე საქართველოს მოქალაქესთან ქორწინების შემდგომ მუდმივი ბინადრობის ნებართვის გაცემის საკითხს. სისხლის სამართლის კოდექსში შედის ახალი მუხლი, რომლითაც დასჯადი ხდება ფიქციური ქორწინება. კანონპროექტი დაჩქარებული წესით განიხილება. ხელისუფლების მთავარი მიზანი არის, რომ მიგრაციული პოლიტიკა იყოს გამჭვირვალე, კარგად ეფექტიანად მართვადი და განჩვენადად, რა თქმა უნდა. ამიტომ მთელი ეს ცვლილებები, რაც გასული წლების განმავლობაში განხორციელდა და მათ შორის რაც ახლა იგეგმება, სწორედ ამას ემსახურება, რომ ერთის მხრივ იყოს მიგრაციული ნაკადები კარგად მართული, ეფექტიანად მართული და ეს არ უქმნიდეს საფრთხეს საზოგადოებრივ პროცესებს, ან ვთქვათ დანაშაულს აზრდიდეს და ასე შემდგომ, მაგრამ მეორეს მხრივ ასევე ყველას, ვისაც აქვს შესაბამისი კომპეტენცია, ვისაც შეუძლია ქვეყნის განვითარებაში წვლილი შეტანა, მან თავისუფლად შეძლოს ასევე საქართველოში ჩამოსვლა. უნებრივია, რომ თანამედროვე მსოფლიოში მიგრაცია არსებობს და საქართველოს ვერ აუვლის ამას გვერდს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროცესი იყოს კონტროლის ქვეშ, შეესაბამებოდეს ქვეყნის როგორც უსაფრთხოების, ასევე შრომის ბაზრის ინტერესებს და ამავდროულად თვითონ უკანონო მიგრაცია ხდება ხოლმე პრობლემა თვითონ მიგრანტებისთვისაც. ამიტომ ამ მხრივ ეს, რა თქმა უნდა, მათი დაცვის გარკვეული მექანიზმიც არის. ასე რომ საქართველოს ამ მიმართულებით ყველა იმ ნაბიჯს დგავს, რაც დროულია, ადეკვატურია. პარლამენტი დღეს მეორე მოსმენით განიხილავს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში შესატან ცვლილებებსაც, რომლის მიხედვითაც სიჩქარის გადაჭარბებისთვის განსაზღვრული ჯარიმები მცირდება. უცვლელი რჩება მკაცრი სანქციები სიჩქარის 50 კმ/სთ-ზე მეტით გადაჭარბებისთვის. ცვლილება ეხება ქულების სისტემასაც. კანონპროექტი პარლამენტში დაჩქარებული წესით განიხილება.
მაღალი ჯარიმა არის ძალიან არასასიამოვნო საკითხი ჩვენი მოქალაქეებისთვის, თუმცა ბევრად არასასიამოვნო საკითხი არის და ბევრად პრობლემური საკითხი არის ადამიანის სიცოცხლეს, როდესაც ეხება კონკრეტული საფრთხე ან ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობას. შესაბამისად, ჩვენ რა თქმა უნდა ვალდებულები ვართ, რომ პრევენციული ხასიათის კანონები მივიღოთ, გავამკაცროთ ჯარიმები, მაგრამ მეორეს მხრივ, როდესაც ვხედავთ, რომ ამას არ აქვს დადებითი ეფექტი, მაგ შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის ვახდენთ ყველაფრის გადახედვას და ეს არის მაგალითი კონკრეტულად ჯარიმებთან მიმართებაში, ვინაიდან ამან ვერ შეამცირა ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა, ჩვენ გადავხედეთ ამ ჯარიმებს და შევამცირებთ. აქ გათვალისწინებული არის ყველა ის უსაფრთხოების საკითხი, რომელიც ამ კუთხით არის მნიშვნელოვანი, რომ ერთი მხრივ შენარჩუნებული იყოს უსაფრთხოება, დაცული იყოს უსაფრთხოება საგზაო მოძრაობის წესების კუთხით და მეორე მხრივ კონდეთ გარკვეული შეღავათი მოქალაქეებს, რაც გულისხმობს იმას, რომ გარკვეულ შემთხვევაში შეიძლება რომ მაღალი იყოს ჯარიმა, რაც აწვებოდა სხვადასხვა ოჯახს, სხვადასხვა ადამიანს მატერიალურ ტვირთად, ასე რომ ჩვენ მივიღეთ ეს პოლიტიკური გადაწყვეტილება. ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეა დღეს საქართველოს შესახებ რეზოლუციას უყრის კენჭს. დოკუმენტში, რომელიც ოპოზიციის მოკავშირე დეპუტატების მიერ მომზადდა, კვლავ მსჯავრდებულების უპირობო გათავისუფლება და პარლამენტის მიერ მიღებული კანონების გაუქმებაა მოთხოვნილი. კრიტიკული რეზოლუციის მხარდასაჭერად სტრასბურგში იმყოფებიან ოპოზიციისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებიც. მომზადებული ანგარიში საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლისა და შანტაჟის მცდელობად ფასდება სახელისუფლებო გუნდში. როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში განმარტავენ, დოკუმენტს ქართული საზოგადოებისთვის არავითარი ფასი არ აქვს. ეს არის ის ტექსტები, რასაც რადიკალური ოპოზიცია აწვდიან ევრობიუროკრატებს და არის გაჟღენთელი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი სისრუი და დეზინფორმაციით და აბსურდული, ასე ვთქვათ, საკითხებით და ესეც არის, რა თქმა უნდა, მიბმული მათი მხრიდან საქართველოს დასჯის სურვილთან და კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვამ, რომ რაც უფრო მალე შეეგუებიან ისინი რეალობას, რომ ვერც არჩევნებში უხეში ჩარევით ვერ განაცვლებენ და ვერც რევოლუციას ვერ აწყობენ ჩვენს ქვეყანაში, ვინაიდან ქართველი ხალხი ჩვენს გვერდზე დგას, მით უკეთესი იქნება ამ ურთიერთობების გაჯანსაღებისთვის. ხდება შეგნებულად ვიწრო პოლიტიკური მიზნებისთვის ამა თუ იმ დოკუმენტის რეზოლუციის განცხადების გამოყენება საქართველოს ხელისუფლებაზე ზეწოლისთვის. და მით უმეტეს თუ უფრო შორსაც წავალთ, ამის იქითაც ჩვენ ვხედავთ სავსე ტყუილებით სავსე დოკუმენტს და ისეთი ბრალდებებით სავსე დოკუმენტს, რომელსაც არაფერი აქვს რეალობასთან საერთო. და ამიტომ, რა თქმა უნდა, ასეთ ტიპის დოკუმენტებს ჩვენთვის, ხელისუფლებისთვის, ქვეყნისთვის არ აქვს სამწუხაროდ არ აქვს მნიშვნელობა. არაერთხელ გვითქვამს, რომ მზად ვართ კონსტრუქციული დიალოგისთვის, თუმცა მსგავსი პოლიტიკური პლატფორმები მათი მხრიდან, რა თქმა უნდა, გამოყენებული არის სუბიექტური პოლიტიკური მიზნებიდან გამომდინარე, მათ უნდათ რომ როგორმე საქართველოში მოხდეს სიტუაციის შეცვლა, რაც მათი ვიწრო პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე არის გასაგები, თუმცა ჩვენთვის ეს ყველაფერი არის მიუღებელი. როგორ შეიძლება ევროპის საერთაშორისო ორგანიზაციები აფასებდნენ პოზიტიურად საქართველოს წინსვლას და ამ დროს ევროსაბჭოში მიდიოდეს უსამართლოდ საუბარი და დადგენილების მიღება. ეს ყველაფერი თემთან რა თქმა უნდა არ არის თავსებადი, ამიტომაც არის რომ საქართველოში და უკვე მის ფარგლებს გარეთაც აღარ ჯერა არავის ევრობიუროკრატიაში საქართველოს წინააღმდეგ განცხადებების და გადაწყვეტილებების. მორიგი უსუსური თავდასხმა ქვეყნის სუვერენიტეტსა და მოსახლეობის უმრავლესობის მიერ არჩეულ ხელისუფლებაზე. ასე შეაფასეს საპარლამენტო უმრავლესობაში ევროპარლამენტის საგარეო კომიტეტში გაფართოების საკითხზე დღეს დაგეგმილი შეხვედრა, სადაც საქართველო მიწვეული არ არის. სახელისუფლებო გუნდისთვის ღიმილის მომგვრელია ევრობიუროკრატების მცდელობა, ისაუბრონ გაფართოების საკითხზე საქართველოს გარეშე, მით უმეტეს იმ ფონზე, რომ ჩვენი ქვეყანა ყველა კრიტერიუმით მათივე გამოქვეყნებულ კვლევებში ყველა კანდიდატ ქვეყანას უსწრებს. საპარლამენტო უმრავლესობა ევრობიუროკრატებს უსამართლო მიდგომების გადახედვას ურჩევს და აცხადებს, რომ მსგავსი ნაბიჯებით ქვეყანაში ევროსკეპტიციზმი კიდევ უფრო მეტად ღრმავდება. გრძელდება ბრიუსელის უსამართლო დამოკიდებულება და კიდევ ერთხელ გამომახვილებ ყურადღებას იმაზე, რომ ეს უსამართლობა დაიწყო იმის გამო, რომ ჩვენ უარი განვაცხადეთ პროქსი ქვეყნად საქართველოს გამოყენებასთან დაკავშირებით. ისინი ყოველ ჯერზე ავლენენ და ადასტურებენ ამ ყველაფერს და ეს შეკრებებიც სადაც საქართველოს არ ეძახიან თითქოს და რაღაცა დამსჯელობითი მექანიზმია მათი მხრიდან, თან გაფართოებასთან დაკავშირებით შეხვედრა, როდესაც მათივე გამოქვეყნებული ყველა კრიტერიუმით საქართველო არის მოწინავე პოზიციებზე დანარჩენ კანდიდატ წევრ ქვეყნებთან მიმართებაში. ჩვენ მათ მოუწოდებთ, რომ რაღაც მატრაკვეცობას, პოლიტიკურ მატრაკვეცობას თავი დაანებონ და დავსხდეთ დიალოგის მაგიდასთან და ვისაუბროთ იმ თემებზე, რაც შეიძლება საერთო იყოს, რაღაც გარკვეული პრობლემატიკა, რაც შეიძლება არსებობდეს. მაგრამ იმის იქით ასე უხეშად იგნორირება საქართველოს მოსახლეობის ნების
იმის გამო, რომ უბრალოდ არ მოეწონათ მოსახლეობის არჩევანი. და ამის გამო ასეთ გაბუტულ მდგომარეობაში ყოფნა, რა თქმა უნდა, ღიმილის მომგვრელია. როდესაც ყოველ ჯერზე ცდილობენ, რომ საქართველოში მდგომარეობა გაუარესდეს იმ მიზეზებით, რომ თითქოს არ გვიწევენ რაღაც ფორმატებზე, ეს ჩვენთვის ღიმილის მომგვრელი არის, როგორ შეიძლება საუბრობდე ევროკავშირის გაფართოებაზე და არ მიიწვიო საქართველო, როგორ შეიძლება მაგალითად საუბრობდე შავი ზღვის უსაფრთხოებაზე ან დაკავშირებადობაზე და არ მიიწვიო საქართველო. მაგრამ ჩვენ ამ ევრობიუროკრატებისგან არაფერი არ გვიკვირს და მე მგონია, რომ ვერც ვერაფერი ვერ გაგვიკვირდება, იმიტომ რომ ესენი არიან არარჩეული ევრობიუროკრატები, რომლებიც პირველ რიგში ევროპელი ხალხის ინტერესებს არ ემსახურებიან. გაფართოების საკითხებში ევროკომისიის მარტაკოსის განცხადებას ფრაქცია ქართული ოცნების თავმჯდომარის პირველი მოადგილე ეხმაურება ლევან მაჭავარიანის თქმით, მისასალმებელია, რომ ბრიუსელმა როგორც იქნა რუკას დახედა, სადაც რეალობა დახვდა, რომელსაც ვერ გაექცევა. საპარლამენტო უმრავლესობის წევრი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისა და სუვერენიტეტის დაცვისთვის გადადგმულ ნაბიჯებს იხსენებს, რომელსაც მისი განცხადებით ბრიუსელი საქართველოს ვერ პატიობს. ცნობისთვის მარტაკოსის განცხადებით ირანში ომის დაწყების შემდეგ თითქმის ყველა თვითმფრინავი სამხრეთ კავკასიის გავლით დაფრინავს და სწორედ შუა დერეფანზე გადის ევროპის სავაჭრო, ენერგეტიკული და ციფრული უსაფრთხოების დაცვა. უნგრეთმა შეაფერხა მნიშვნელოვანი პროცედურული ნაბიჯი, რომელიც უკრაინისა და მოლდოვის ევროკავშირში გაწევრიანების დასაჩქარებლად არის აუცილებელი. ინფორმაციას გამოცემა პოლიტიკო ევროპელ დიპლომატებზე დაყრდნობით ავრცელებს. საუბარია ევროკომისიასა და ევროპულ საბჭოში 27 წევრი სახელმწიფოს სახელით გაგზავნილ წერილზე. კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტო საოჯახო კალათის პროგრამაში შემავალი საბაზისო პროდუქტების შესახებ საინფორმაციო პორტალის პრეზენტაციას მართავს, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. ერთიან ციფრულ პლატფორმაზე. პორტალზე განთავსებულია 13 საბაზისო პროდუქტი, რომელიც ჩვენი მოქალაქეების მომხმარებლის საოჯახო კალათაში ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს და ეს 13 საბაზისო პროდუქტის შესახებ საუკეთესო შემოთავაზებები, რაც ფიზიკურად გააჩნიათ სუპერმარკეტების ქსელებს საკუთარ ქსელებში. მოგახსენებათ, რომ საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივით, ასევე საქართველოს პარლამენტის სურსათის ფასების შემსწავლელი კომისიის მიერ მომზადებული იქნა დასკვნა, რომლის ფარგლებშიც კომპლექსურად იქნა შესწავლილი FMCG სექტორი და წარმოდგენილი იქნა რეკომენდაციები და ნაბიჯები, რომელიც მოიცავს საშუალოვადიან, გრძელვადიან და მოკლევადიან ღონისძიებებს იმისთვის, რომ აღნიშნული სექტორი გახდეს უფრო ჯანსაღი და კონკურენცია იყოს უფრო აქტიური, რაც ბუნებრივია ისახება მნიშვნელოვანი პროდუქტების ფასებზე. მოკლევადიანი აქტივობების ნაწილი იყო სწორედ ის, რომ საქართველოში მოქმედმა სუპერმარკეტებმა დაიწყეს საკუთარ ქსელებში მოქალაქეებისთვის ძირითად საბაზისო პროდუქტებზე საუკეთესო შემოთავაზებების ორგანიზება და დღეს ჩვენს მოქალაქეებს აქვს საშუალება, რომ მაღაზიების ქსელებში შეიძინონ ბევრად უფრო ნაკლებ და საუკეთესო ფასად აღნიშნული პროდუქტები. ამ ღონისძიების ფარგლებში კონკურენციისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტოს დაევალა, რომ შეექმნა ერთიანი პლატფორმა, ელექტრონული პლატფორმა, სადაც თავს მოიყრიდა აღნიშნული შემოთავაზებები, რაც ჩვენს მოქალაქეებს, მომხმარებლებს გაუადვილებს ორიენტირებას თუ რომელ ქსელში რა პროდუქტზე არის საუკეთესო ფასი და მოგხსენებათ, რომ ინფორმირებული მოქალაქე ინფორმირებული არჩევანის გაკეთების შემთხვევაში ბევრად უფრო ეფექტურად შეარჩევს იმ ქსელს, სადაც შეუძლია შეიძინოს მისთვის სასურველი როგორც ერთი პროდუქტი, ასევე ის კალათა, რომელიც მისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ვფიქრობთ, რომ აღნიშნული პორტალი არამხოლოდ მოქალაქეების ინფორმირებას შეუწყობს ხელს, არამედ მნიშვნელოვანია იმისთვისაც, რომ ხარს დაუჭერს ქსელებს შორის კონკურენციას და კონკურენცია არის ის მექანიზმი, რომელიც ქსელებს მისცემს საშუალებას ყოველთვის კონდეთ საუკეთესო ფასები და შემოთავაზებები ჩვენი მოქალაქეებისთვის. დღეს ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს აღნიშნული პორტალი და თქვენთან ერთად ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ რამდენიმე მნიშვნელოვანი კატეგორია აღნიშნულ პორტალზე, თუ როგორ შეიძლება ნავიგაცია და ეს ძალიან მარტივია ყველა მოქალაქისთვის. აღნიშნული პორტალი, რა თქმა უნდა, არის განვითარების რეჟიმში. ჩვენ ვიღებთ ინფორმაციას მარკეტების ქსელებისგან და ისინი ოპერატიულად გვაწვდიან საკუთარ ქსელებში არსებულ საუკეთესო შემოთავაზებებს, რაც აისახება აღნიშნულ პორტალზე. მომავალში ასევე გეგმავთ, რომ იმ ადამიანებისთვის რომ უფრო ფართო მომხმარებლებზე გავიდეს აღნიშნული ინფორმირება, გვაქვს მოლაპარაკება გარკვეულ მაუწყებლებთან და გარკვეულ სატელევიზიო ფორმატების შეგნასთან დაკავშირებით, სადაც განახლებული ინფორმაცია მიეწოდება ჩვენს მოქალაქეებს და ასევე იმ ადამიანებისთვის, ვისაც
ყოველდღიურად ტელეფონის საშუალებით უნდა რომ მიიღოს აღნიშნული ინფორმაცია, იქნება სპეციალური აპლიკაცია, რომელიც გაამარტივებს ამ პროცესს. თუმცა ტელეფონის საშუალებით დღესაც შესაძლებელია, რომ თითოეულმა მოქალაქემ მიიღოს ამის შესახებ ინფორმაცია. უშუალოდ საიტის და ვებპორტალის ikala.gov.gis პრეზენტაციაზე რომ გადავიდეთ, თქვენ ხედავთ, რომ ამ ეტაპზე განთავსებულია 12 სუპერმარკეტის ქსელის მიერ მოწოდებული ინფორმაცია, ძირითადი დასახელების